თუ ევროპა თავის ინტერესებს ვერ დაიცავს, ძალიან სამწუხარო იქნება. ეს განცხადება ვლადიმერ პუტინმა პეტერბურგში გასადენის პროექტზე ჩრდილოეთის ნაკადი 2-ზე საუბრისას გააკეთა. მან მაგალითად ბულგარეთის შემთხვევა მოიყვანა და აღნიშნა, რომ ოფიციალურმა სოფიამ სამხრეთის ნაკადის პროექტზე უარის ზეწოლის შედეგად თქვა. ისინი ახლა ამ გადაწყვეტილებას ნანობენ და ცდილობენ ჩვენი გაზი თურქული ნაკადიდან მიიღონ. ძალიან არ მინდა, რომ ბულგარეთს ევროპის დანარჩენი ნაწილიც დაემსგავსოს, აღნიშნა პუტინმა. ჩრდილოეთის ნაკადი 2-ის მეშვეობით ბუნებრივი გაზი რუსეთიდან ევროკავშირის ქვეყნებს მარაგის უზრუნველ საყობად უნდა მიეწოდოს. ევროპის რამდენიმე ქვეყანა, მათ შორის პოლონეთი და ბალტიისპირა ქვეყნები, პროექტის განხორციელებას ეწინააღმდეგებიან.